ძილან შვიდობისა გოგონებო და ბიჭებო. ერთმანამჯერ კომენტარი მე რო ბიჭი ვარ რა ვქნაო. ყველას ძილან შვიდობისა ჩემო ძვირფასებო ყველას განურჩევლად გოგოებისა და ბიჭებისა. ყველას ძილან შვიდობისა. ეხლა მოკლედ ევიტას უნდა გავუკეთო რძე, ნომერ პირველი საქმე ეხლა ჩემი. ეგ არის და მერე მე უნდა გავიკეთო ავა. ეგ კიდე ნომერ მეორე უმთავრესი საქმე არის. თქვენი დღე როგორია, როგორ დაიწყო? და როგორი განწყობა გაქვთ, დაწერეთ კომენტარებში. ეხლა მოვიტანე როგორც იქნა შტატივი. ეს იშლება კიდე აქ ნახეთ. 50 გრადუსია, წყალი გამწვარი, ძალიან პრაქტიკულია. ესეთი ჩაიდანი, ვინც ბავშვს თაფებს და ძეს ასეც უკეთებს. სამი, ოთხი, თან ვცდილობ რომ არ დავფანტო. ხუთი, ექვსი, შვიდი. დღეს იცით როგორი ამინდია? მოღრუბლული და ქარიანი. მზე არ არის, ქარია. ბავშვი გარეთ ვერ გაისეირნებს. არა და ძალიან უყვარს. საფუძველი ყავასაც ჩავუყაროთ მე და თქვენ. ესე იგი ეს წელი მტკივა სერიოზულად ძლივს, აი რომ დგევარ ან წევარ სწორად, ძალიან ცუდად მოქმედ საქმე და ფეხსაც გაზარდის. საჯდომის ნერვიაო მიხრეს. ყოველ ღამე აქ მაგ მოხტილი და ზუსტად მიბერავს მიავი მაგ ადგილას. რა უნდა ვქნა არ ვიცი. ერთად იმედი მაქვს დათბება. თუმცა აქამდე ატლანტიკიო და მაინმაინც ახლა ატლანტიკიო და არ ვიცი. და იმედი მაქვს რომ არ გამაფრენიებს, იმიტომ რომ ნერვმა იმისთანაც კივილი იცის. რამე უნდა შემოვიხვიო, თორე მე მგონია კარგად მქონდეს მერე ამბავი. აი ასე. ესე იგი, ყველაფერი რომ მიჩვევაზე ამ ქვეყნან ბავშვი რომ ყავი საერთოდ არ, ანუ არ გვასმევნე, ანუ ჩვენ ჯაში ყავას არავინ არ სწოვდა მოკლედ და ვაფშე დიდიც რო გავიზარდნენ, საერთოდ ყავა დიდ არ მიყვარდა. მერე რო დავიწყე ძალიან. ანუ ეხლა
უკვე ვერ წარმომიდგენია საერთოდ დილას ყავა რო არ დავლია. ხო და აი ბენერ ვერ წარმომიდგენია უკვე დილა ყავის გარეშე არა და იყო პერიოდი ყავის დალება ვერ წარმომედგინა. აი ასეა ეს ამბავი. მაწონი სოფლის ეხა მოურიოდ ყავას. გუშინ ჩავწერა ვიდეო მუკბანგი, სადაც სადაც განმარტე ჩემი ასე ვთქვათ სიტყვები, იმიტომ რომ ძალიან ბევრმა გაიგო არასწორად, არ ვიცი რატო. ვიდეოს დასაწყისში შევეცადე ამეხსნა, მაგრამ მეორე ახსნა დაქალობასთან დაკავშირებით. მაგრამ ძალიან ბევრმა არასწორად გაიგო. და გადავიღე გუშინ ვიდეო, რომელიც დღეს დაიდება, სადაც განმარტე, ანუ რატომ როგორ რანაირად. ანუ თურმე ძალიან ბევრი ადამიანი დაქალობას ეძახის მეგობრობას. და სტაჟი არიან ისეთები, ვინც მაგალითად დაქალობას კიდე უფრო ზემოთ აყენებს. და მე კიდე არასდროს მასე არ ყოფილა. ანუ ჩემთვის ყოველთვის მეგობრობა იყო უმაღლესი და არ იყო დაკავშირებული არც ერთ სქესთან. და ანუ იყო უმაღლესი. და ანუ გოგოც რომ ყავდეს მეგობარი, ხო? ანუ მეგობარს, აი მეგობარს, ხო? მეგობარს აუძახებ და არა დაქალს. თუმცა არიან ადამიანები, რომელიც დაქალში მოიაზრებენ, რა ვიცი, მართლა ყველაფერს. მე გავიგე მათი და იმედი მაქვს, რომ ისინიც გაიგებენ ჩემსაც. აი ერთადერთი სხვაობა ჩვენ შორის აცდენაშიც არის. ვფიქრობ ის არის, რომ სხვა სახელებს ვარქმევთ უბრალოდ. სხვა მეტი არაფერი. კარგი ყავა მოდურდა. არ გადაგხსნალე ფინახეთ. ნეი. ასე რომ საერთოდ არ არის ჯაზვეს ბრალი, ანუ აი როგორ მოადუღე იმის ბრალია უფრო. ახლა ამას ვაჭმევებს და მე დავდიოთ ყავა. არ ვიცი თქვენ რა ქშველით ხოლმე, მაგრამ მე აი ეს მშველის ხოლმე ყველაზე მეტად როცა წელი მტკივა. გავკრული წელი. ასე რომ ასე დავლიოთ მე და თქვენ ყავა. და მოვიტან ახლა იმას, რა ქვია, მეორე ტელეფონს და კომენტარებით წავიკითხოთ. რო ძაღლის ბეწვი წელისთვის კაიაო? ხო? ძაღლის ბეწვი მინი მინი გავკრიჭოთ და შემოგსოთ. მაინც გასაკრეჭია. აი ასე. აი ასე ჩემოძირფასებო. გადავხედოთ. ოხ, საჩევადი. ხო და აი მაგ დაქალობაზე და მეგობრობაზე იქაც ვუთხარი ყველას, რომ ყველას მოუხადე ბოდიში, თუ კი ვინმეს მაგალითად წმინდა გრძნობა შევლახე ან რაღაცა ნამდვილად არ მქონდა მხედველობაში, მე არ მითქვამს ზოგადად ყველაზე, მე ვთქვი უბრალოდ ჩემზე. ანუ ჩვენ ყველას გვაქვს ჩვენი პირადი გამოცდილება და ხო და ძალიან ბევრმა მითხრა ის რაღაცა, ვაიმე, ესე იგი თუ დაქალი არ ყოლია როგორ მეცოდები, ესე იგი მეგობარი არ ყოლია არასდროს,
და ანუ მივხვდიო სწორედ ამ ადამიანებს არ ყოლიათ მეგობარი სხვა სქესი, ანუ გარდა გოგოსი. და ანუ რა ვიცი, მეცოდები რატომ უნდა უთხრა ადამიანს? მაშინ თვითონაც შესაძოდია იმ კუთხით, რომ მარტო მეგობრობა გონია განსაზღვრული სქესით, ხო? ანუ რავი. არ ვიცი. მოკეთ გამგებმა გაიგო. კაი, წავიკითხოთ ახლა კომენტარები. ტელეფონი არის დასატენი, ეს ტელეფონი. მაგრამ კომენტარებს წაკითხვას გაუძლებს. შორენა, როგორ ხარ? ჩემოსაყვარელო, ძალიან მომენატრე შორენა. ბავშვი სკოლაში მივიდა და პირველი რთული წელი გაქვს, ვამჩნევ. პირველი თუ მეორე? მოკლედ ჩემი მეხსიერება. როგორ მიყვარხარ შენს და ჩვენი სამზარეულოს ევიტუსები, როგორი ქალი გამხდარა? რეებს არ ახრამუნებს უკვე. მე კიდე ესე მგონია, ეხლა ხანს მოევლინე ამ სამყაროში. არასდროს არ ერთი წლის ქალბატონი გახდება. არც კი მჯერა ეს სწრაფად როგორ მიქრის დრო, ხო? აი დრო გადის რაღაც საოცარი სისწრაფით. ეხლა მეც გუშინ იმას ვქენი, რომ ეხლა 10 დღეში მეთქი, ევა გახდება თქო 11 თვის და სულ მალე მეთქი გახდება 1 წლის და იმართლა არც კი მჯერა, რომ ასე სწრაფად გავიდა დრო. ხო, და მეორე კიდე რაც მინდა, უნდა უყიდო აუცილებლად ხალი. ჩა, იმიტომ რომ ჭოჭიანულაცი დადის, მე სუხელით დაატარებენ აქეთიქით და საერთოდ აღარ აქვს იმის მოთხოვნილება, რომ იმას ქნას იხოხო სამფეხზე ადგეს. მე კიდე მინდა, რომ იხოხო სამფეხზე ადგეს და ამ ჩვენაც უნდა ხოხვა, მაგრამ ახლა იატაკზე პირდაპირ არ ვსვავ. საწოლში როგორ უნდა იხოხოს? ამიტომ ხალი ჩავნა უყიდო სპეციალური. მზეო, რა საყვარელი ხარ ნიო? მზეო, ძალიან გამიხარდა, რომ შენ აბსოლუტურად გაიგე ის თურისი თქმაც მინდა მე. აი, ძალიან გამიხარდა. და რომ იმ ინციდენტმა მაშინ, როცა წიგნის კითხვა რომ დავიწყე და შე რომ მითხარი, ანუ გავარკვიეთ და ანუ ჩვენ შორის ვარ დატოვა რამე ხინჯი, ასე ვთქვათ, ძალიან მიხარია ეგ. Ну, წიგნის კითხვა კი არა, გამონათქვამებით არ მიდის და რა ვიცი, ეტყობა ადამიანს თვითონა მივიდეს მაგამდე. თუმცა არ ვიცი, მაგალითად არის არხები, რომელიც მარტო გამონათქვამებზეა, ну, ქართული არა, რუსული, მაგრამ თუმცა აქვს 100,000-ობით ნახვები და ანუ რა შეასაქმე ვერ ხვდები. Ну, ეგ რა შუაში იყოს შენს კომენტართან, მაგრამ აინც ლიკა, ნინი ეს დღეები ვერ გადევნებდი თვალს. და დღეს ნახე რამდენიმე დღის წინ დადებული ვიდეო, რომ თქვი, შეიძლება ახლაც გავდიოდე რთულ პერიოდზე. გულში ჩამჩა შენი ნათქვამი. გთხო მითხარი, რომ ისეთი ცუდი არაფერი ხდება შენს ცხოვრებაში. მინდა რომ კარგად იყოს, საუკეთესო ადამიანი და იუთუბერი ხარ და საუკეთესო სიმსახურებ. შენი და პიესი, შენი და იკას სიყვარულის ისტორიას ვერითო. ჩემო საყვარელო ლიკა, ანუ ყველაფერი კარგად არის, აბსოლუტურად. მე მთელი ცხოვრება გავდივარ რთულ პერიოდებს. ანუ ეს არ არის დაკავშირებული მასთან, რომ რამე განსაკუთრებულად ცუდი ხდება, არა. უბრალოდ ეს არის პირადი, ასე ვთქვათ, როცა ადამიანი ხარ ისეთი, რომ უღრმავდები ყველაფერს, ფიქრობ ძალიან ბევრ რამეზე, გრძნობ და განიცდი ბევრ რამეს და ალბათ კიდე იმაზე, რომ რაღაც მომენტში ბოლომდე არ მყავს ჩემი თავი გამოშვებული და ალბათ ეგეც არის ერთ-ერთი ფაქტორი. რავი აბა. მარიამ გოლესიანი, მარიამ მოგესალმები, როგორ მომენატრე? ყველანი ძალიან მომენატრეთ, აი ვის კომენტარებსაც უკითხულობდი ხოლმე და რამდენი ხანია კომენტარები არ წამიკითხია. დალიკუნაზე დიდი დაქალი რა საჭიროა? გიზის გვერდით და გიზიარებს ემოციებს და ენერგიას. აი ზუსტად. ზუსტად მიზიარებს ემოციებს და ენერგიას და უსაყვარლესია. ვისურვებდი რომ ყოლოდა, მოდი ვიტყვი დაქალს. უკვე აი იმ ადამიანების გაგებით, ვინც დაქალობას მეგობრობას ეძახიან. ვისურვებდი ძალიან დიდი სიამოვნებით მეყოლებოდა ესეთი ადამიანი გვერდით. ოღონდ
ისე რომ მარტო მყავდეს არ მინდა, ანუ ნამდვილი რო იყოს ეგეთი მინდა. თუ იქნება ნამდვილი, მოვა კიდევაც. ნადია, ნადია, ქილები მართლა რა ლამაზია, რა მაგარი გოგოა მარიამი. მარიამ ფანტასტიკური გოგოა, ესე იგი გუში მთელი დღე ვიყავი დაფრთიანებულ, გაბედნიერებული. და წარმოიდგინეთ თქვენ, ესე იგი წამეშალა ვიდეო, როგორც გითხარით, ანუ უნდა გადაგვეყენებინა Windows-ი და Windows-ის გადაყენება რომ დაიწყეს, მე სახში არ ვიყავი და წამეშალა ვიდეო, რომელსაც ნახევარი დღე ვაკეთებდი და ანუ ეგ ჩემზე მოქმედებს ხოლმე საშინლად. აი წარმოიდგინე, ნუ ზანზე შრომა რა და მერე რომ დაგეკარგება ზანზე შინელება. ხო და ანუ მიუხედავად მაგისა, ადვილად გადავიტანე, იმიტომ რომ იმდან ცნელი მთელი დღე პოზიტივი მქონდა სავსე. და ესეთი კურიოზი მოყვა ის ფაქტი, რომ ესე იგი ვიბანდი, ანუ ვიფიქრე, რომ დავიბანე მეთქი სანამ მოვა. და ვიბანდი, ხო და იკას დაუბარე ტელეფონზე რომ ხმალ ხომ მე გამორთული და ამ მომენტში სპეციალურად ჩავთე და იკას დაუბარე რომ მეთქი თუ დარეკოს ტელეფონი შემომაწოდე მეთქი იქამ გააღო აბაზანის კარი, იქ დუშკაბინაა კიდე ანუ დახურული, რომელიც არ ჩანს გაუმჭვირვალეა რა. ხო და ახლა რატო გიყვებით მიხვდებით ეს დუშკაბინა დახურულია, გააღო შენ ბავშვით იყო და მითხრა რომ ტელეფონი გირეკავს, შემომაწოდე ტელეფონი, ვესაუბრე მარიამს და მიხვდი რომ კარსან დგას კურიერი და იკას ვეუბნები რომ ხვდები რომ მე ვერ მოაძებ გამშრალებას კურიერი კარსან დგას და ვეუბნები რომ მიდი შენ გამოართვი და იკა დღიასტოვებს აბაზანის კარს, ჩემ თავ როგორ არის ცი, აი აქ არის შემოსასვლელი კარი, აი დაქაი აბაზანის კარი, თავი უბრალოდ ჩანს ყველაფერი და აღებს კარს და ელაპარაკება კურიერს და მე ამ დროს გამოსვლას და კიდე კაი გავაცნობიერე რომ ეს დუშკაბინა არ გავაღე, გავაცნობიერე რომ აბაზანის კარი ძღია შემოსასვლელი კარი ძღია გამოჩენდებოდი. ხო და აი ასეთი კურიოზი მოყვა და გამოვალე კიდევიც ახი კიდე რაღაც გამოვიდოდი მე იქამ გამოარცხა და აი ესეთი ამბავი და ძალიან სასაცილო და ძალიან სახალისო და ძალიან საყვარელი მომენტი იყო. მარია მეც არ მაქვს გასინჯული, გემრიელად მიირჩიტო, აი ძალიან გემრიელია. თხილის ძეს აქ, აი თხილის არომატი აქ და ეს თხილზე ნახე ის გიჟდები და ეს გრანოლაზე კიდე გუშინ ქავივლიდი შევჭამდი, გამოვივლიდი შევჭამდი, გავივლიდი შევჭამდი და ანძრიმაც თქვა დედა რა მაგარიაო. თანიკემ არ ვიცი გასინჯა თუ არა. ირმანი როგორი თბილი ხარნი? მარიამ ესე. მოგესალმები ირმა, ძალიან მომენატრე შენს. ესე იგი, თორნიკემ არ ვიცი გასინჯა მეთქი თუ არა თქვენ, იმიტომ რომ პროგუშინ მოვიდნებებიასთან იყვნენ და ანუ მე რა გასული ვიყავი, მაშინ მოვიდნენ და ანუ შეიძლება გასინჯა იმ მომენტში, არ ვიცი. ანდეამ ჩემი თანდასწრებითაც ჭამ. თბილისი, თბილისი, მოგესალმები. როგორ მიყვარს ქართული ლიმონადი? ყველა თქმულს აზნელს მირჩენია. ებიტუნა ჩვენ გეღუღუნებით და გეფერებით შორიდანო. ესე იგი ქართული ლიმონადი, არ ვიცი, სხვაგან არა ხა ლიმონადი, ქართული ლიმონადი უნდა მეკვა. ხო, თავისებური განსაკუთრებული გემო აქვს ნამდვილად. თქვენ, აი, რა თქვი, ჩვენ გეღუღუნებით და გეფერებითო გული გამითვა, იმიტომ რომ ანუ ხა ვიცი უკვე თქვენ ვინ ხართ, რამდენი ხართ და ეს ძალიან მითბობს გულს. როგორ გამოანათა ულამაზესმა ევიტონამ, რა ტკბილია, დალი რა დინჯი და მშვიდია, მიყვარხარ ჩემო ლამაზო გოგოებო, ძალიან დიდი მადლობა ჩემო საყვარელო. დალის ახლა აქ დედობის პერიოდი, ხო იცით გოგოებმა ვიცით კარგად, რომ როცა ბავშვს გააჩენდა დედობის პერიოდი ქაქ, ეს კაცებთან ცოტა გაციებული ქაქ გული და ეს ჩვენი კატა დასდევს, დაიჭერს, იმას არ უნდა, ესე ჩხუბება, მე ვაგდებ ჩვენ კატას, ანდრია ჩვენ კატას ეჩხუბება და ერთი გამიშვი გამატარეა სახლში. კატუსის საყვედრობ რა უწესო, ახალგაზრდა გაბრიგინებული კაცივით იქცევი, როგორ ვერ უნდა მიხვდე რომ ბავშვები ყავს და შენთვის არ წადია მეკი. კატას ვაგდებ სინდისე და მე ანდრია მიიხსნის. დედა კატებს სინდისი არ გააჩნიათო.
მარიამ დიდებული ვერსია იყო პირში ჩაყრა და ზის დავალება. ხო, აი ყველაზე მაგარი ვერსია იყო ალბათ, აი იმ წუთში არაფერი არ მქონდა გვერდზე და პირდაპირ პირი გამოვიყენე ჯამის ნაცვლად. ხა ალბათ ბევრს გული დაარტყავს ამ შედარებაზე. ესე იგი, ერთმა გამომწერმა დამისვა კითხვა, ეხა გამახსენდა რა შუაშია, მაგრამ როდესაკარი ქალიშვილობაო და ანუ ქვემოთ უპასუხეს კიდევაც რა, ანუ ძალიან ისეთი კითხვაო და რაღაცა, კაი ხნის წინ დამისვა სხვათაშორის და კაი ხანი ფიქრობი მეპასუხა თუ არა. და სხვათაშორის ეგ არ იყო პირველი, რომ ბევრჯერ დამისვას ეგ კითხვა სხვადასხვა დროის მონაკვეთში, გადავწყვიტე რომ მუკბანკში მეპასუხა და თემას, რომელზეც საუბრობ ხოლმე მუკბანკში, ვაწერ ხოლმე სათაურად. დედა, ესე იგი რატო ვარ ასეთი გაუნათლებელი, ასეთი აი რა ვიცი, გაუგებარი, ჩამორჩენილი, აი რატო გვაქვს ესეთი აზროვნება, აი ძალიან ბევრ ადამიანს. ესე იგი ადამიანი წერს, რომ გულის ამრევიაო ესო, ამაზეო ვიდეო რო სპეციალურად გადაიღეო და თანო მე შემოვედი მარტო იმით, რომ გამეგო როდის დაკარგე ქალიშვილობა და თან მეუბნება მე, რომ გულის ამრევიაო ამაზე ვიდეო გადავიღე. და მე ხარ გულის ამრევი ის არის მეთქი ჩემი აზრით, რომ აქ იმისთვის შემოხვედი, რომ გაიგო მე როდის დავკარგე ქალიშვილობა. ხო, სასაცილოა ჯერ ერთი, რატომ არ უნდა შეგვეძლოს ასეთ თემებზე ლაპარაკი? რა არის ამაში? ან სამარცხვინო, ამაზრზენი ხარ, გული მერება, ფულის კეთება გინდა ამით, ათასი სულელური აზრი. აი რა ფულის კეთება ხალხო, რა? აი ჩამოყევით მუკბანკებს, ხო, ნახეთ, ანუ ყველა მუკბანკს, სადაც რამე თემაზე საუბრობ, აწერია იმ თემაზე სახელი, ხო? რა უნდა დამეტყვა დამემალა, რომ ამაზე საუბრობ? და კაი ხანი ფიქრობდი მე საუბრა თუ არა, მაგრამ ზუსტად იმიტომ, როგორღაც უნდა აგვერთოს რა სინათლე გონებაში, როგორღაც უნდა მივხვდეთ, რომ სამარცხვინო ეს ყველაფერი არ არის. ადამიანები ვართ, რაც ჩვენ შეგვეხება სამარცხვინო არ არის. არ ვიცი როგორ ნაუხსნა მაგ ხალხს, როგორ მე გააგებინო. ძალიან წუყვა, რომ ასე ძალიან ბნელა ამდენი ადამიანის გონებაში. გამიკვირდა მართლა. ნინო მარგიანი, მოკლედ მოგესალმები. შენგან ძალიან მაგარი ფსიქოლოგი და ცხოველთა დამცველი გამოვიდოდა. ევიტუნა რომ გაიზრდება, იფიქრე მერე ამ თემაზე. ფსიქოლოგი ხო? ანუ ყოველთვის ძალიან მინდოდა, თუმცა ხა აღარ მინდა სიმართლე გითხრა, იმიტომ რომ ანუ როგორ რაღაც არიცი? ანუ აი გეტყვი სანამდე მივედი. მივედი ეგეთ რაღაცნაირად. მე ძალიან მაინტერესებს ადამიანის ფსიქოლოგია და მე ვცდილობ რომ ადამიანს დაეხმაროთ. თუნდაც ცოტა რამე განსაკუთრებულ თემაზე ვსაუბრობ, ვფიქრობ რომ შეიძლება ადამიანს დაეხმაროს. ფსიქოლოგობა რატო აღარ მინდა? გეტყვი. ესე იგი, მე ვთვლი რომ ადამიანი თვითონ უნდა მივიდეს რაღაცამდე იმისთვის, რომ შენ დაეხმარო. თუ ადამიანი თვითონ მუშაობს თავისთავად და მივა იმ რაღაცამდე, ხო? მერე ჩემი ერთი სიტყვაც ვიქნები ფსიქოლოგი თუ არ ვიქნები, შეძლებს რომ დაეხმაროს მას. ჩემთვის ანუ ეს საკმარისია. რა შემიხება, მე სულ ჩემ თავში ჩაქექილი ვარ და ჩაღდმავებული და სულ ვცდილობ რომ რაღაცა ახალი ვისწავლო, რაღაცა დავხვეწო, რაღაცა გამოვასწორო, რაღაცა შევცვალო. უფრო სიმართლე რომ გითხრაო, ფიქრობ მწერლობაზე ვიდრე ფსიქოლოგობაზე და კიდე ანუ ძალიან ბევრი მნიშვნელოვანი ფაქტორი, მნიშვნელოვანი მომენტი, თემა რაც მაღელვებს და ასეც სიამოვნებით მოუყვებო და მე მგონი უკვე მაქვს კიდეც იმდენი ცხოვრებისეული გამოცდილება, რომ შევძლო. არ ვიცი, ნუ რა თქმა უნდა პრაქტიკა ჭირდება, უნდა ვცადო. და კიდე რაც შეიძლება ცხოველთა დამწვა, ცხოველთა დამწველი ჩემგან არ გამოვა, საერთოდ აქტივისტი ჩემგან არ გამოვა. ანუ მე თვითონ ძალიან არ მომწონს, როცა ადამიანები რაღაცის აქტივისტები არიან, იმიტომ რომ როგორც წესი ძალიან აგრესიულად ექცევენ ხოლმე მე ეს ადამიანები სხვებს, ანუ სხვა ადამიანებს, ვინც იგივე აზრებს არიზიარებს, ხო? და ანუ არ მინდა რადიკალიზმში გადავარდე ნებისმიერ თემაში. რატომღაც აქტივისტობა, ან ცხოველთა დამცველობა, ან ფემინისტობა, რაღაცა ყოველთვის ჩემთვის დაკავშირებულია იმასთან, რომ აუცილებლად გადავარდე რაღაც უკიდურესობაში. იმიტომ რომ ვინც მინახავს, ყველა უკიდურესობაშია გადავარდნილი და
კიდე რაღაცა აი თავისი ისინი აქვს დაჯგუფებები ასე ვთქვა და ანუ მე რა იქ ყველა ეგეთ უკიდურესობაშია და შენ თუ ეგრე არ ხარ მე იქაც გარიყული ხარ შენ ანუ მე ჩემ პონტში ჩემ ცხოვრებაში ვინც შეხვდებიან ცხოველები რითიც შემეძლება იმდი დავეხმარები რა აი ასე ვფიქრობ ჯერჯერობით და არასდროს არ თქვა არასდროს არ შეიძლება შევიცვალო აზრი შევა ძალიანაც ვწდები და სულაც არ ნიშნავს ამ რადიკალიზმს ეს ცხოველთა სიყვარული ხო და დახმარება და არ ნიშნავს იმას რომ აი მოძულ ლანძღვა ადამიანები რომელსაც თუნდაც ხო ძაღლი გადააქტო აი ძალიან ბევრი რაღაცა შეიძლება იყოს მე თვითონ მყავს ცხოველები და ანუ თქვენ ვერ წარმოიდგინეთ ოჯახში მე ამ ხელა კონფლიქტი მაქვს მინის გამოდეი და ჩემთანაც და იგასთან ხო აი დარწმუნებული ვარ რომ როარა ჩემი ესეთი ძალიან დიდი სიყვარული ანუ სხვა ადამიანები ალბათ აიყვანდა ჩააბარებდა და მე გააგდებდა ხო აი იმ ხელა კონფლიქტი იქნება ყოველ დღე და მთელი ცხოვრება ეს იმდენად რთულია ხო და ანუ არის ძალიან ბევრი გარემო ფაქტორი რომელსაც ბევრი ადამიანი სამწუხაროდ წინასწარ ვერ ითვალისწინებს და ანუ წინასწარ თუ არ ყოლია ვერც გაითვალისწინებ ალბათ და ძალიან ბევრი რაღაცა ხდება და ანუ ჩემთვის ყველაზე მთავარი ის რომ არ აწამოს ადამიანმა, ამე არ დაუშავოს. აი ყოფილა რომ რუსეთში მაგალითად ერთი ბლოგერია ის აჩვენებდა რომ ძაღლი იყო სადღაც დაბმული. ანუ წაიყვან ადამიანმა მინდორში და დააბა წარმოიდგინეთ პროსტა ეგ გიждდება ეს რაღაცა. დააბა, ანუ ძაღლი მე ყდებოდა შიმშილი ხო? უშვებ პროსტა გაუში მაინც ისეთ ადგილს რომ ვიღაცამ ნახოს, რატო აბავ სადღაც მინდორში? Ну, а вот. Хода, ану, რა ვიცი, ძალიან ბევრი მომენტი არსებობს ამ ცხოვრებაში და მე შევეძები, რომ რითიც შემეძლება დავეხმარო ცხოველებს ყოველთვის და უნდა მიყარა, იმიტომ რომ ჩემი ნაწილია და აი მაკუთხეზე სიმართლე გითხარ, არ ფიქრობ. რა ვიცი, ნახოთ მე როგორი იქნება. ალა, მოგესალმები. ნი შარშან გვიან გააკეთე მეორე თუ არ ცდები პასკა. დათქვი რომ ძალიან მარტივი რეცეპტი იყო და გემრიელი. მეც დავძებნი შენს ვიდეოში თუ დევს მისი რეცეპტი, ან თუ გაიხსენ დადე რეცეპტი გთხოვ. ალა, მოდი ეგრე გავაკეთოთ, რომ ამ შაბათ კვირისთვის მე გავაკეთებ, მოძებნი არ მახსოვს. თუ მაქვს დადებული იმს რა ქვია ვიდეო მეორე აქტზე, აუცილებლად გაგაგებინებ და თუ არ მაქვს დადებული ზუსტი რეცეპტი, აუცილებლად მოვამზადებ წელს წინას და ამ აქტზე დავდებ, რომ ბევრმა ნახოს. იმიტომ რომ პასკა ჩემი სიყვარულია და მინდა თქვენს გაგიზიაროთ. თამო თამო ევა, მართალი ხარ ნინი ყველაფერშიო. მზია, დღევანდელ ვლოგში არ ვეთანხმები იმას, თუ ვინც საღლს ალაგებს და ასე შემდეგ. აი მე მზია, აღარ მახსოვს რა ვთქვი. თუმცა ის რომ არ მეთანხმები, ალბათ ძალიან ჩვეულებრივი, ბუნებრივი, ნორმალური მოვლენაა. ჩვენ ადამიანები ბევრ ამაში ერთმანეთს არ ვეთანხმებით ხოლმე. ანუ ჩემთვის მაგალითად ცხოველები უფრო მნიშვნელოვანია. ცხოველები როცა ყავს სახლში შანსი არა რომ ისეთ სის უფთავე იყოს, იმიტომ რომ იქ ბეწვის ცვივა, იქ თავისი კონკრეტული სპეციფიური სუნია, იქ სადღაც არწევს და ასე შემდეგ, ხო? შეიძლება რაღაც ვერ გაასწროს გარეთ და სახში მოფიშოს ძაღლმა მაგალითად, სიხარულგან მოსდით ხოლმე ზოგჯერ ძაღლს. კატას მაგალითად როცა პერიოდი აქვს გოგო უნდა, ბიჭი უნდა და სახლიდან არ უშვებენ, ყველგან ტოვებს თავის ფიშებს აფშიკინებს, რომ ეძახის გოგოს ან ბიჭს და მე ამის გამო უკეთებენ ხოლმე კასტრაციას ან სტერილიზაციას. და ასე შემდეგ მოკლედ რა და ესე იგი უი მაგალითად კასტრაცია და სტერილიზაცია ცალკე ვიდეო უნდა გადავიღო იმიტომ რომ ამდენ ჩემს მითხრეს და ჩემი აზრი მინდა რომ მაგალითად დავაფიქსიო ხო და ანუ ვერასდროს ვერ იქნება ისეთი სუფთა სახლი როცა ცხოველები ყავს იქ კატა იმაში საწოლში გააჩვენ შვილებს და ამავდროულად მაგრამ ანუ მე მზად ვარ რომ გავრეცხო ის საბანი ის ყველაფერი ანუ როგორც შემიძლია ისე გავასუფთავ და დაახლოებით აი რა სპეციფიური სუნი ცხოველის რო არის მე მიყვარს. აი ვერც კი წარმოიდგინეთ როგორ მენატრება ლუსის სუნი, თავისი სუნი მქონდა რაღაცნაირი. ყველა ადამიანს ხო აქვს სუნი?
ცხოველსაც ყველას თავისი სურნელი აქვს და ისე მენაწება იმ დროს დამესიზრა და ისეთი ბედნიერი ვიყავი რომ მეტი არ შეიძლება ისე თბილად ვიყავი რაღაცნაირად და ანუ მე ხო არ ვამბობ რომ მე არ გამშჯი ადამიანს ვინც სახლს არ აღებს ვინც ძალიან უყვარს ის უკდა ვინც არ შეუძლია სახლში ცხოველი ყოლა მე ხო არ ვასწავლი მათ აი ასე გააკეთეთ ან ისე გააკეთეთ რა ანუ მე ვამბობ ჩემ პოზიციაზე რომ მე ასე ვარ ანუ შო და ის რომ მაგალითად არ დაეთანხმო, ბუნებრივია შეიძლება დედა არ დაეთანხმოს შვილს და დააკიდა თავის დას და აი გარაფერი. მთავარია ძირითად ფასეულობებში არაცნენ ადამიანები ერთმანეთს. სოფია, საოცრად სულთან და გულთან ახლოს მოვიდა დღევანდელი შენი ემოცია ნინ. ესე დროს მინდა ჩაგიკონა გულში. დილის ვლოგზე მეუბნება, სოფია ძალიან საყვარელი ხარ, აი შენი პატარა მონაკვეთში რომ ჩანხარ, მართლა ჩასაკონებლად საყვარელი ხარ. მარი, ნინი ძალიან მიყვარხარ, დალი რა კარგი, ძალიან კედელი ხარ ცხოველების მიმართ. ხო, ვცდილობ, იმიტომ რომ აი წარმოიდგინეთ ახლა თქვენ. ძალიან ბევრი ადამიანი მინახია, ვინც სხვა ადამიანს უკეთებს სიკეთეს იმისთვის, რომ უკარა რაღაცა და იბრუნოს. აი მართლა ბევრი ადამიანი მინახია. და ანუ ცხოველი ხო, ისეთია, რომ ფერასოს ვერ დაგიბრუნებს, ასე ვთქვა, ანუ მატერიალური კუთხით ვერაფერს, მაგრამ წარმოიდგინე ხა აი კატა, რომელსაც ისე შიოდა სულ, რომ აი ცხოველად იყო ქცეული, ხო? სახში მოიყვანე, აჭამე, გაათბე, შვილებიც შენთან გააჩინა. ანუ მე მჯერავ სადღაც მე თუ არა ჩემ შვილებს, ოდესღაც აი ასე რომ გაუჭირდეთ, როგორც ამ არსებას უჭირდა, ვიღაცა ხელს გაუწუდის. შეიძლება ჩემ შვილთა შვილს იყოს, ხო? ან შეიძლება კატაც დაიბადოს ადამიანის სხვა ცხოვრებაში, მაგრამ ანუ აი ის რომ ამ ქვეყნად არსებობს ეს რომ ვიღაცა მოანგარო შეიძლება ხელი გამოგიწოდოს და ამან კი არ დაჯაბნოს, გული არ ატკინოს, არ გაუხეთქოს, არ აფიქროს იმაზე რომ ახლა უფრო მეტი საჭმელი უნდა უყიდო კატებს, მეუბნები ან ხომ ხშირად სახლში და ასე შემდეგ. არამედ აი ეს გაბედნიერებდეს, ხო? ანუ რა ვიცი, რატომაც არა. თეო მოგესალმები. თეო არ დამავიწყდა ბავშვის თემაზე, არ დამავიწყდა, აუცილებლად ჩავიწერ ვიდეოს. კერძო სახლი და ეზო ძალიან მაგარია. მე ვცხოვრობ ბავშვალაში კერძოში და როგორც კი გამოთბება, სულ გარეთ ვართ მე და ბავშვები. ადრე კორპუსი მიყვარდა და კარგია რომ კერძო შევინა. იმე კი ყოველთვის კერძო მიყვარდა, იმიტომ კერძოში გავიზარდე და აი რაღაცნაირად ის ხიბლი, საოცარი ხიბლი კორპუსში არა. თიკო მოგესალმები. ნინი ბაბილონი ნანახი გაქვს. ახლა საიწავით ძალიან кай ფილმია, ბევრი მაწია და ბევრიც მაწია. არა, ბაბილონი ნანახი არ მაქვს, ვინიშნავ და ვუყურებ. ილია საკმაოდ უცნაური კომენტარი დამიწერა. ვიცინო თუ ვიტირო ვერ გამიგიაო ეგეთი. ესე იგი, გამარჯობა შენს კატას და შენ სეზონს რო ვუყურებ, მახსენება მამაჩემთან სვიდანიებზე რომ მივდიოდი ხო ამჭალის კოლონიაში. იქაც კატები ყავდათ, იქ მაცხოვრებლებს და ასევე ძალიან უყვარდათ და ეგ კედელი და ეგ სეთკაც ძალიან გავს იქაო ზაპრეტკის კედელს. იმედი მაქვს აწყდა არ მიიღებ ამ ჩემს კომენტარს. კარგი გული წერ ამას, ყველგან არიან ჭკვიანი და კეთილი ხალხი. კი, გეთ თანხმები რომ ყველგან არიან ჭკვიანი და კეთილი ხალხი, მაინც ვერ გავიგერა გულით არის დაწერილი ეს კომენტარი, რაღაც ცოტა უცნა, მე უცნაურა ასე ვთქვათ. მაგრამ ну აი ესე უცნაურად მივიღებ როგორც მე უცნაურად. არც კარგი შეგრძნება არ დამჩენი, არც ცუდი. აი რაღაც შუაში. ხო. გახო. აუ მე ზუსტად ეგ პრობლემა მაქვს ზურგზე, აი პირამა ვერ წვები და თუ დავწექი მტკივას აშილან, მაგრამ მე ვიცი რატომაც ვარ ასე 4 მე-4 მე-5 მალის სკოლიოზი მაქვს და ამიტომ არ ვარ დღეშიო. უი. იმედია მეც არ მაქვს ეგ. არც ვიცი საერთოდ რა გამრულდება ხო სკოლიოზი. ნინო ჩიტაძე რა კარგია ეზო რომ გაქვს აფულში მაგი და ქოლგა და დილის ყავა. ხო მეც ვოცნებობდი მაგაზე, მაგრამ ერთი ორჯერ ჩაქუჩიო ჩამოვარდა და კინაღა მე და ევას დაგვეცა და გვერდზე რომ ჩაიქროლა იმის მერე იქ დაჯდომა და ეგეთ თემები всё გადავიფიქრე. ათაკონი ფრინველებით გიყვარს ისე როგორ არ ყავს რომელიმე ჩიტუნია. ფრინველებით მიყვარს, მაგრამ ცხოველები უფრო მეტად მიყვარს. ანუ
აი ბავშვობაში მაგალითად ერთი მერცხალი მიყვარდა, რომელსაც მოტეხილი ჰქონდა ფრთა და ვუმკურნალე, ვუხვევდი, ვაჭმევდი და არ მიდიოდა სულ აი აქ მეჯდა და ეგრე დავდიოდი ხოლმე. და შეხშვით მოცნებობდი, რომ ესე მყოლოდა ესე ჩიტი, რომელსაც ესე მე მოვუვლიდი. ხო, მე ქათმები მიყვარდა და ეგეთ ფრინველებში გადი, მე მგონი ციცილებს ყიდულობდი ვდიდი, ესეთ ყუთში ვსვავდი ფანჯრებს, უკეთებდი ჩემსაჭმელს, ვაჭმევდი ციციბურა ყველით და გრეჯის რა ქვია ხაჭო და ერთ რაღაცები და მე რო დაუყარეთ სიმინდია ხორბალი არ მიიც. ხო, ანდრე ერთხელ თუთი ყუშიც მყავდა, მაგრამ სახში ვერავინ ვერ იტანდა, ყვიროდა სულ და მე გავაჩუქე ის თუთი ყუში. ძალიან საყვარელ გოგოს მივეცი, რომელსაც ყავდა კატები, ძაღლები და თუთი ყუშიც წაიყვანა, უსაყვარლესი გოგო იყო. ხო, მზეო, მეც ამიტომ შემიყვარდი, გადავირია თავი და რომ გიპოვე. ის ემოცია მახსოვს, უბრალოდ არავისი მუკბანგები არ მიყვარს, მაპატიორა საყვარელი ხარ. არა, მესმის, ანუ აი რაღაც სპეციფიურად შეება შენ არ მოგწონდეს, ხო? ნუ აბსოლუტურად გასაგებია. თუმცა ხო ჩემთან ხარ და ეგაა მთავარი. როგორი ემოცია ქონდა რომ იპოვე და რა ვიდეოთი მიპოვე და მიწერე, ძალიან მაინტერესებს. ამიკო რა მშვიდობიანი, რის მშვიდობიანი 6 საათამდე მეღვიძა სერიოზულად, უი ძალიან ცუდია, მაგრამ ზოგჯერაც არაა ცუდი. ირმა, ჩემი თბილი გოგო, ირმა ძალიან ძალიან მიყვარხარ. მარიამა მითხრა მგონი ტაილანდი გამოგესახავ და იმეც ეგრე მგონია ტაილანდი გამომეხსახა გუშინჩიქაში. ძალიან მინდა. თან ახლა მარიამის მოგზაურობის ნაწილი რო წავიკითხე, მეორე ნაწილამდე ვეღარ მივედი. ესე იგი, უფრო მეტად მომინდა კიდე. თეო, მოგესალმები. ნინი ვიდეოს დასრულება მომიწია გზაში, ტრანსპორტში, სამსახურისკენ მიმავალს. ბოლო ნაწილი იყო სუპერო. ჩემი რჩევა თხოვნა იქნება შენს ცხოვრებაში შემოუშვა დაქალი. გუშინ შენს ვიდეოს ვუყურე, დიდ არხზე გთხოვ, ნუ მიწე თუ გეტყვი რომ არ მომეწონა შენი წარმოდგენა ამ თემის და ამ სიტყვის ირგვლივ. თუმცა შენმა ცხოვრებამ ჩამოგიყალიბა ეს და მე ჩემმა ცხოვრებამ საპირისპირო აზრი იმისა, რაც შენ ისაუბრე ვიდეოში. მე ვიცი რომ ამ თემაზე აზრიც ისაუბრე, მაგრამ თუ გინდა ამ ახსნა ჩაწერე კიდევ ერთი ვიდეო ამ თემაზე. მე ვფიქრობ, არ უნდა ფიქრობდე და არ უნდა უდგებოდე ამ თემას და იმ ადამიანს ასე ვისაც ზოგადად დაქალს უწოდებ ხოლმე. იმედია საწყენად არ მიიღებ და არ ჭკვის წალობად, რჩევად მიიღებ ხოლმე. იმიტომ რომ მე ბევრჯერ მირჩიე და სულ ვიღებ. ეგაა ჩემოძვირფაცო ზუსტად ეს. გინდა დაქალობა დაუძახე, გინდა მეგობრობა. ანუ თუ ადამიანს შენგან არ შეუძლია მიიღოს ის, რაც თვითონ შეიძლება არ სიამოვნებს, ანუ ხედვი სხვა კუთხე, რომელსაც შეიძლება თვითონ ვერ ხედავს, ხო? ანუ თუ არ შეუძლია ადამიანს ეს მიიღოს შენგან, ესე იგი მეგობრები და დაქალები ვერ ხართ და ვერ იქნებით. ანუ აქ რა თქმა უნდა ძალიან დიდი მნიშვნელობა თქმას, ხა მე რო ზოგი ისე სიზღით და სიძულით მეუბნება, მასე ვერაფერსაც ვერ მიიღებ, მაგრამ აი ასე ტკბილად ნათქვამი აბსოლუტურად თავისუფლად შეიძლება რომ ადამიანმა მიიღოს, ხო? ანუ მე რასაც დავაკვირდი ჩვენს ჩვენი სხვაობა ესეთი არის სიტყვაში. ანუ მე სიმართლე გითხრა, აი შენი სიტყვა, აი ეს კომენტარიო წავიკითხე. ამან გადამიყვანა იქ, იმიტომ მივხვდი რომ იქ რაღაცა ხდებოდა, იმიტომ ფამში არ მქონდა იქ ნანახი და ხდებოდა. შენი კომენტარიო წავიკითხე და მე მზეოს პასუხი მე წავედი და ნახე იქ რა ხდებოდა, გადავირიე. ანუ ერთადი განსხვავება არის სიტყვაში და ანუ ადამიანები გადაირივნენ, ასე ვთქვათ. მე მეგობარს ვეძახი ქალსაც და კაცსაც, თუმცა ანუ ქალი მეგობარი, აი წლებით გამოცდილი, არ მყავს. ასე სიმართლეა, მეგობარი რამოდენიმე მყავს, ყველა არის ბიჭი, კაცი, იყო ბიჭი, კაცი იყო, ანუ ერთი იყო უკვე კაცი, მე ბავშვი ვიყავი და დანარჩენი ბიჭი და ეხლა უკვე კაცი. ანუ მყავს ასეთი მეგობრები, ანუ აი როგორი იცი ხო, მითქვია რომ ცეცხლში რო ჩავყვები და ჯოჯოხეთში რო თვითონაც რო ჩამყვებიან და ჩემთვის ეს ძალიან ძვირფაზე, როცა რამე მიჭირს, როცა ანუ ნებისმიერ დროს, როცა ჩემთან არიან, ხო? ანუ რა ვქნა მე განსაზღვრებას, აი აუცილებლად ქალი უნდა იყოს მეგობარი, ან აუცილებლად კაცი, ეს განსაზღვრება არ მაქვს. უბრალოდ ისე გამოვიდა ჩემ ცხოვრებაში ქალი, ვინც იყო, ყველამ გამყიდა და ახლა იმის გამო რომ აუცილებლად ქალი მეგობარი მყავდეს მეთქი, გამძლეს და ვიღაცას ვერ შემოუშვებ. ხოლო იმას, ვინც
ჩემი ანი იქნება. მას ისთვის მე ღია ვარ. მე ასედან მქონს რომ კარი მაქვს დაკეტილი პირიქით, ძალიან გამიხარდა, მაგრამ გოგოებს არის ჩვენი სამყარო, ქვი ჩვენი ქალური, ხო? შენს ძალიან ამიტომაც მინდოდა გოგოშვილი, ხო? რა ეს რაღაცა ის აი ეს შემეკვნა, ხო? და ქალოჩკური, მოდი ასე ვთქვათ. მაგრამ ანუ მე ეხლა მაქვს ურთიერთობა რამდენიმე გოგოსთან, ჩემს გამომწერებთან. ანუ ყველა ადამიანთა სხვადასხვანაირი ურთიერთობა გაქვს, ყველა ადამიანი სხვადასხვანაირად გიყვარს და აი იმ რამდენიმესთან, ხო, ვისთან ძალიან ჩავხრმავდით, ძალიან სული ეს სიახლობლობა მაქვს და რა ვიცი, მგონია რომ გამომივარო, მყავდეს გოგო მეგობრებიც და ისა მეგობრებს დავუძაღე, იმიტომ ეს ჩემთვის მეგობრობა, თუმცა დაქალობას გადავხედე და ანუ ყოველთვის როცა დაქალს გავიგებ, ერთმნიშვნელოვნად იმას არ ვიფიქრებ, რომ მხოლოდ ყავის მარი და ეგრე ნამდვილად შეიცვალა ჩემში. მზეომ კარგად თქვა, აბსოლუტურად გაიგო, თუნებას მომცემ მე გიპასუხებ, რადგან მეც დამაინტერესა დღეს მაგ თემამ. მე მგონია რომ უბრალოდ ნინიმ როგორც აღწერა დაქალი, ეგ უბრალოდ ამხანაგია. დაქალს ეძახის მეგობარს. დაქალს ეძახის ამხანაგს. ხოლო ეს იყო არასწორი, ანუ დაქალს ეძახის ამხანაგს. მეტი არაფერი და ამან გამოიწვია გაუგებრობა. თან თქვა რომ რამდენიმე მეგობარი ყავს, ისე არ არის რომ არ ყავდეს მეგობარი. სხვათა შორის, მეც ჩემს მეგობრებს დაქალებს არ ვეძახი, რადგან სიტყვა მეგობრობა უფრო გამოხატავს ჩემთვის იმას, რასაც უმეტესობა დაქალს უწოდებს. დასკვნა, ამხანაგი არ ყავს ნინის და არა მეგობარი. დია, აი ზუსტად 100-იანი ერთიერთში და კიდე ანუ კომენტარებში სხვადასხვა იმ თემის ქვეშ ძალიან ბევრი ადამიანმა დაწერა, რომ ძალიან ბევრი რამდენიმე ადამიანმა დაწერა, მეგობარი არ ყავს და მე დავინახე ძალიან დიდი განსჯა ადამიანის მხრიდან იმის გამო, რომ ვიღაცას მეგობარი არ ყავს. მე ყავს, მაგრამ თქვაც და არ მყავდა. ანუ რატომ გამლანძღოს, ანუ რატომ შემიცოდოს ვიღაცამ, შენზე არ ვამბობ, იქ კომენტარებიდან ვიტყვი, რომ მე არ მყავს. ანუ თუ მე არ მყავს თქვაც ქმარი, ან ცოლი, ან მეგობარი, ვიღაცამ რატომ გამლანძღოს? ეს იმას კი არ ნიშნავს, რომ მე არ მინდა. ეს იმას ნიშნავს, რომ მე ვერ ვიპოვე. ანუ მე მაგალითად ადამიანი ვარ, რომელიც ღრმად უდგება ამ საკითხს. ანუ ზედაპირული არ უნდა. მე მაგალითად სანამ ვლოგის წარმოება არ დავიწყო, ჩემნაირი გოგო, აი ჩემი გაგებისას გულისხმობ, არ მყავდა ჩემს გარშემო. და ანუ პროსტა პონტებისთვის ყავას არ დავლევდი. და ანუ იმის გამო რომ შენ გინდა იყოს 100%-იანი, ან გირჩენი არ იყოს ვაფშე, ვიღაცამ რატომე შეგიბრალოს, ხო? ვიღაცამ რატომე გაგლანძღოს, ვიღაცამ რატომე დაგამცირს. მაგრამ ადამიანებს ეს აქვს, ანუ თვითონ თავს კარგად ცნობენ, როცა ვიღაცას ლანძღავენ, ტალახში აგდებენ, ანუ ქვემოთ უშვებენ, რაღაც შემ ეს ზემოდან უყურებენ, აი და სინამდვილეში აი ძალიან ბევრმა ადამიანმა რო ილაპარაკა, აი ასე მგონია რომ გაუჭირდეთ, ბევრი გვერდზე არ აღმოაჩნდება. რატომღაც ასე მგონია. ხო და რა ვიცი აბა, მე მაგალითად ადამიანს ესე ადვილად შეუაწყობას არ მივაყენე. იმის გამო, მეგობარი რატო არ ყავს, ქმარი რატო არ ყავს, შვილი რატო არ ყავს, ასეთი ორიენტაცია რატო გაქვს, ასეთი კანისფერი რატო გაქვს, ანუ ეს არის ღრმად პირადი რაღაცა. თუ ხედავ ადამიანი არის თავისუფალი, კი ბატონო, სანამ მისი თავისუფლება ჩემსაც არ არღოს, მე სხვა ადამიანს არ ვეხები. და მე მყავს თუ არა მეგობარი, ხო, ეს ხუშ თავისუფლებაში არ შედის და არ არღოს იმას. და თუ მე არ მყავს მეგობარი, კი ეს ძალიან დიდი დანაკლისია ჩემი, ხო? თუმცა ვფიქრობ, რომ ალბათ შეიძლება მაგალითად ვიყავი რაღაც ასაკამდე, სადაც 15 წლამდე არ მყავდა მეგობარი. მაგრამ მე რა უკვე 30 წლის ხარ, 32, 40, ხო, ანუ უკვე იმ ხალხს საკაკ გავლილო, 1-2 მაინც შეგხვდება შენი ადამიანი და ასე თუ ისე მაინც გეყოლება ალბათ. თუმცა არც იმას გამოვრიცხავ, შეიძლება ვერავინაც ვერ შეგხვდეს. ეგეც შეიძლება. ასე რომ, ნუ ვიქნებით. ეგეთი პატარა ვიძაღლები ვაენ, ეგეთი შენ არ გეუბნები კაცო, ზოგადად ვიძახი. და უბრალოდ მეტად გაუგოთ ერთმანეთს და რა ვიცი. მაინც მიდრეკილი ვარ მე პოზიტივისკენ და სიკეთისკენ და რა ვქნა, აბა. ანუ აი ესე თითის დაკება და დაცინვა, ან პირდაპირ ეს შეურაცხყოფაზე გადასვლა, აი ვიმე შენ ესე ცოდო ყოფილხარ და შეგეშველება და შენაც გაიგებ და იგივე რაღაც. რა ვიცი, აი ძალიან დაბალ დონეზე მიმაჩნია მე პირადად. ხო. და აი რუსეთს კაობენ ხოლმე, ეგ ძალიან დაბალ დონეზე მიმაჩნია, იმიტომ რომ ეს მაღალი დონე მე გვე სულშია და
დამოკიდებულებაში ადამიანის მიმართ და არა რაღაცა და როგორ ლაპარაკო. ხო. აი ასე. ხო და აი რას მაგას შეხება? მეგობარი უდიდებულესი რაღაცა. მეგობრის გარშე ძალიან რთულია ცხოვრება, იმიტომ ელემენტარული არ ეხო მომენტია, თქო გინდა რომ ადამიანს ესაუბრო. იმიტომ კი არა რომ რამე გირჩიოს თქვა. არამედ შენი თავი უკეთ დაინახო. აი როცა როცა იმ ადამიანში იხედები, რომ იმდენ შენი უნდა იყოს ეს ადამიანი. თუ ეგრე არის რა აზრი აქვს? ხო და აი იქ ის მეტკინა ცოტა რომ შენ ესე იგი დაქალი არ მყავს, გაიგე როგორ სიმათ, მაგრამ მეგობარი არ მყავს. ადამიან მქონდა და თქვა მის შემთხვევაში გვირო, მეგობარი მყავს, მეგობრები სამი, მეგობარი. ხო. ანუ აი მგონი ამოვწურე ეს თემა. მოკლედ ციფაზე ვაი ხედავ რა 3 წუთი გამაგ მეხსიება ტელეფონზე. ასეთ იყო ჩვენი დღევანდელი დილის ვლოგი. მიყვარხართ ძალიან კოცნით გეხოვით, დროებით გემშვიდობებით. დაწერეთ თქვენი აზრი კომენტარებში. და კარგ დღეს გისურვებთ. ძალიან მიყვარხართ. გამოიწერეთ არხი და ლაიქეთ ვიდეო. პაკა.